ნაგვისა და დენის გადასახადი გამიჯნულია 90 მომხრე და ერთი წინააღმდეგი უმრავლესობის წევრის მიერ ინიცირებული კანონპროექტი მესამე მოსმენით დამტკიცეს. ცოტა ხნის წინ მეორე მოსმენით კენჭი უყარეს საერთო სასამართლოების შესახებ პროექტსაც, თუმცა კენჭისყრას მწვავე განცხადებები და პოლიტიკური დებატები უძღოდა. საერთო სასამართლოების რეფორმისგან გასხოვებით მშვიდად ჩაიარა საკონსტიტუციო ცვლილებების კენჭისყრამ. 123 მომხრე და არც ერთი წინააღმდეგი-პარლამენტმა პროექტი მეორე მოსმენით მიიღო. ახლა პარლამენტსა და მირიან გორგოძეს ვრთავთ პირდაპირ ეთერში. ის ბოლო ინფორმაციას მოგვაწვდის. მირიან, პირველ რიგში საერთო სასამართლოების შესახებ პროექტზე კითხავ, რა გახდა ხმაურიანი განხილვის მიზეზი. საერთო სასამართლოების შესახებ ორგანულ კანონში შესატანი ცვლილებები დღეს დეპუტატებმა პლენარულ სესიაზე მეორე მოსმენით განიხილეს, ანუ მას შემდეგ, რაც უკვე გამოქვეყნდა ამ საკითხთან დაკავშირებით ვენეციის კომისიის დასკვნა. სწორედ პრინციპში ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რასაც საპარლამენტო უმცირესობა ამ ხნის განმავლობაში აპელირებდა. ისინი ამ ხნის განმავლობაში ყოველთვის წარმოადგენდნენ საკუთარ პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ როგორც მთავრობამ, ასევე საპარლამენტო უმრავლესობამ არ გაითვალისწინა ნა ვენეციის კომისიის დასკვნები ამ საკითხთან მიმართებაში. საპარლამენტო უმცირესობის წევრებს ჰქონდათ გარკვეული შენიშვნები იუსტიციის უმაღლესი საბჭოს დაკომპლექტების წესთან დაკავშირებით და მათ საკუთარი შენიშვნები და პოზიციები დღეს აქტიურად გამოხატეს სხდომის მიმდინარეობისას. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ კენჭისყრის წინ, კანონპროექტის კენჭისყრის წინ გარკვეული უთანხმოება და ასთა სხვადასხვაობა გამოიკვეთა თავად უმრავლესობის წევრებს შორისაც. ეკა ბესელიამ დააყენა საკითხი, რომ კანონპროექტი გახელოლიყო ორი მუხლის გარეშე, ერთ-ერთი მუხლი ეხება სამი წევრის იუსტიციის საბჭოში, სამი წევრის არჩევის საკითხს, ანუ მათი თანამდებობრივი უფლებამოსილების შენარჩუნების საკითხს, და მეორე მუხლი ეხება იუსტიციის საბჭოს წევრების ხელმეორედ იუსტიციის საბჭოში არჩევის წესს. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოუსმინოთ პირდაპირ ეთერში განცხადებებს. თუ არ შესაძლებელია, რომ ცალკე უყაროთ ორ მუხს კენჭი, ერთი ეხება სამი მოსამართლის არჩევის საკითხს, რომელსაც თანამდებობრივი უფლებამოსილება უნარჩუნდება, და მეორე ის დამატება, რომელიც არსებული საბჭოს წევრებს აძლევს შესაძლებლობას, რომ კენჭი იყარო. მე ვხედავ სერიოზულ საფრთხეს იმის, რომ შეიძლება ეს კანონი გამოვიდეს და კანონი ჩავარდეს, იმიტომ რომ მე როგორც უმრავლესობის ლიდერი ვალდებული ვარ გითხრათ, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით არსებობს გარკვეული განსხვავებული პოზიციები და ეს საკითხი ვერ მოაგროვებს ხმების იმოდენობას, რომელიც შეიძლება ეხლა ამ წუთში ამ საკითხის ასეთი წესით დაკვირვების შემთხვევაში გამოვიდეს. და განცხადებების შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ მცირე ხუთწუთიანი, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებები გამართა თავად სხდომათა დარბაზში უმრავლესობას შორის და საბოლოოდ კანონპროექტს თავდაპირველი ვარიანტით უყარეს კენჭი და გავიდა 98 ხმით 0-ის წინააღმდეგ საერთო სასამართლოების წინაშე. საერთო სასამართლოების შესახებ ორგანულ კანონში შესატან ცვლილებებს უმრავლესობა მხარი დაუჭირა. გარდა ამ საკითხისა, დღეს პლენარულ სესიაზე მესამე მოსმენით საბოლოოდ კენჭი ეყარა დეპუტატ ბიძინა გუჯაბიძის საკანონმდებლო ინიციატივას, რომლის მიხედვით საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში შევიდა ცვლილებები და შესაბამისად დეპუტატების ჩაცმულობა საპროტოკოლოსთან ერთად შეიძლება ეროვნულიც იყოს. ასევე მნიშვნელოვანი საკითხია ის, რომ დეპუტატ თინა ხიდაშელის საკანონმდებლო ინიციატივები გავიდა დღესვე მესამე მოსმენით. ერთი საკანონმდებლო ინიციატივის მიხედვით ცვლილებები შევიდა საქართველოს დედაქალაქის თბილისის შესახებ საქართველოს კანონში. ეს ცვლილებები გულისხმობს შემდეგს, ანუ კანონპროექტი, წარმოდგენილი კანონპროექტით განისაზღვრება დედაქალაქის დაგვა დასუფთავებისა და ნარჩენების მართვის მომსახურების მოსაკრების ოდენობა. ეს გულისხმობს იმას, რომ ელექტროენერგიისა და დასუფთავების გადასახადი ერთმანეთზე მიბმული ამიერიდან აღარ იქნება. მეორე, წარმოდგენილი კანონპროექტით კი დგინდება აკრძალვა განსხვავებული ან დამატებითი ტარიფის გადასახდელის ან საფასურის შემოღებაზე იმ საქმიანობის ან მომსახურების გაწევისთვის, რომლებზეც უკვე დადგენილია მოსაკრებელი. ჩემი პირველი დაპირება თბილისელებისთვის, რომელიც ჯერ კიდევ 2011 წელს მივეცი, შესრულებულია. დედი ნაგავს აღარ დაწვავს. შესაბამისად ეს ტარიფი გაიყოფა და გამოცალკევდება და ასევე კანონში გავითვალისწინეთ სპეციალური შეღავათის ვალდებულება ყველა თვითმმართველობისთვის, სოციალურად დაუცველი ოჯახებისთვის.
აღსანიშნავია, რომ დღევანდელ პლენარულ სესიაზე ასევე დეპუტატებმა მეორე მოსმენით გაიარეს საქართველოს კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებები. უნდა ითქვას, რომ ეს პროცესი ძალიან შვიდ ვითარებაში წარიმართა და გუშინდელის მსგავსად დღესაც დეპუტატების უმრავლესობამ 123 ხმით კონსტიტუციაში შესატან ცვლილებებს მხარი დაუჭირა, რაც ეხება უკვე ამ კანონპროექტის მესამე მოსმენით, ანუ საბოლოო დამტკიცებას. დეპუტატები კონსტიტუციაში შესატან ცვლილებებს მესამე მოსმენით კენჭს ორშაბათს გასამართ პლენარულ სესიაზე უყრიან. პარლამენტში გამართული 4 კენჭისყრის შესახებ მირიან გორგოძე საუბრობდა ეთერში.